Da qualubrundebi Tbilisi Rustavelis Gamzir, sadats Marika Gotsiridze, amjerat tavdatsvis ministertan ertad imqopeba. Marika, kisnet. Der Tamar Tabdat Samministro, Reuter Tiutreba, Romans als Organisatori, Trevandeli, Trisronis, Diebebisada, Mega Dawal, Check it with Tabdat Swiss Minister Tan, Baton Olevan, Birol, Trevandel, Dresda, Rambutrat, Riti, Rotarmut Genil, Trespoeni, Республики პირველი დაარსების დღიდან ბევრი რამ გამოწვევების წინა შეიდგა ჩვენი ქვეყანა, მაგრამ მთავარი მონაპოვარი ის, რომ ჩვენ დღეს სწორედ იმ ღირებულებების გამტკიცებას ვემსახურებით, რა ღირებულებისთვისაც ჩვენი წინაპრები აქ პრინციპულად აცხადებდნენ საქართველოს დამოუკიდებლობას, თითოეული მოქალაქის თავისუფლებას და თანაბარი განვითარების შესაძლებლობას, დღესაც გამოწვევა ჩვენთვის და ბუნებრივია თავდაცვის უცხებისთვის. Ეს არის გამოწვევა, რომელიც ამ ღირებულებების დაცვასთან არის დაკავშირებული და ბუნებრივია ჩვენ საზოგადოებას დღეს ვაწვდით ინფორმაციას იმის შესახებ, თუ რას ვაკეთებთ ამ მიმართულებით და თქვენ ალბათ გესმოდათ ჩემ სიტყვაში, რომ განსაკუთრებით ხაზგასმით აღნიშნე ის ისტორიული ფაქტი, რომ ჩვენ წლის დასაწყისში შევიძინეთ ყველაზე ქმედითი ანტისატანკო სისტემა ამერიკის შეერთებული შტატებისგან, ჩვენ სულ რაღაც ერთი კვირის წინ დავიწყეთ ყველაზე ამბიციური პროგრამა, საქართველოს თავდაცვის მზადყოფნის პროგრამა ჩვენს მთავარ სტრატეგიულ პარტნიორებთან ერთად, და სწორედ ორივე ელემენტი, როგორც ტექნიკური აღჭურვილობა, ჯაველინების სისტემაზეა საუბარი, ისე ბატალიონი, რომელიც აღნიშნულ პროგრამაში გადის, წვრთნებს იყვნენ საზოგადოების წინაშე დღეს წარმოდგენილნი. ჩვენ ასევე სიამაყით აღნიშნავთ, რომ გვაქვს მნიშვნელოვანი პროგრესი ნატოში ინტეგრაციის თვალსაზრისით. თქვენ იცით, რომ ჩვენ ბიუჯეტი მაქსიმალურად დაუახლოვეთ ნატო სტანდარტებს, კერძოდ მოახდინეთ თანხების სწორედ შეიარაღებაზე და სამხედრო ინფრასტრუქტურაზე მიმართვა, რითაც სწორედ იმ მაჩვენებლებს, რასაც ნატო ითხოვს არა მხოლოდ პარტნიორი, არამედ წევრი ქვეყნებისგან, ჩვენ როგორც ერთ-ერთი ღირსეული და თვალსაჩინო პარტნიორი ვაკმაყოფილებთ, მეტიც კი მნიშვნელოვან პროგრესს ვაწყებთ და სწორედ აქიდან გამომდინარე შედგება ახლო მომავალ სულ რაღაც ერთ კვირაში ნატო საქართველოს არსებითი პაკეტის კონფერენცია, სადაც ამ მიღწევებზე კიდევ ერთხელ საჯაროდ გაცხადდება და კიდევ ერთხელ იქნება საქართველო როგორც სამოდელო ქვეყანა ნატოს პარტნიორი სხვა ქვეყნებისთვის დასახელებული, რათა მათაც აღნიშნული რეფორმები განახორციელონ. ჩვენ გვაქვს რასაკვირველია მნიშვნელოვანი გამოწვევები მომავალშიც იმ გზაზე, რასაც ჰქვია საქართველოს ნატოში ინტეგრაცია. გვაქვს უპრეცედენტო დიდი საერთაშორისო მხარდაჭერა. დღეს ხედავთ, თუ რა დიდი წარმომადგენლობითი დელეგაციები ესტუმრნენ საქართველოს, და ეს კიდევ ერთხელ ცხადყოფს სწორედ საქართველოს სწორი განვითარების მხარდაჭერას, განვითარებისა, რომელიც თითოეული ჩვენთაგანის კეთილდღეობაზე, თანაბარ შესაძლებლობაზე და ჩვენი უფლებების ოპტიმალურ რეალიზებაზეა ორიენტირებული, რასაც ბუნებრივია გამომდინარე გამოწვევებიდან, გამომდინარე გეოპოლიტიკური სიტუაციიდან დაცვა ჭირდება. და ჩვენ სწორედ ამ რეფორმებით და საერთაშორისო მხარდაჭერით, განსაკუთრებით კი ნატოს წევრი ქვეყნებიდან, ჩვენი მთავარი სტრატეგიული პარტნიორისგან, ამერიკის შეერთებული შტატებისგან, დღითი დღე მივახცევთ სწორედ იმ ხარისს, რომ თითოეულს კონდეს განცდა, რომ ის დაცულია თავის განვითარებაში და თავის კეთილდღეობაში. ბატონ ლევან, დასრულებულია ის მასშტაბური, ყველაზე მასშტაბური ღონისძიება, რომელიც თქვენ დაგეგმეთ თავისუფლების მოედანზე, ფიცის დადების ცერემონიალზე. როგორც ვიცი, კიდევ გაქვთ დაგეგმილი ღონისძიებები. რას უნდა ელოდოს თქვენი უწყებისგან რუსთაველზე მოსული დამთვალიერებელი კიდევ? ჩვენ როგორც გითხარით, საზოგადოებას ვაჩვენებთ თანამედროვე ანტისატანკო სისტემებს. ჩვენ ასევე საზოგადოებას წარუდგენთ ახალ ანტისაჰაერო სისტემას, რომელიც საფრანგეთიდან შევიძინეთ, და ამით პრაქტიკულად ვახდენთ დემონსტრირებას, რომ ამ აღნიშნული შესყიდვების პირველი ეტაპი წარმატებით განხორციელდა. ასევე ჩვენ გვაქვს შესაძლებლობა, რომ
წარმოადგინოთ ის, რაც ადგილობრივი წარმოების შედეგად შეიქმნა დელტას ბაზაზე. Თქვენ იცით, რომ წელს სწორედ პირველი დანაყოფები დელტაში წარმოებული ჩაფხუტებით და ჯავშანჟილეტებით გაემგზავრნენ ავღანეთში საერთაშორისო მისიის შესასრულებლად. ეს არის პირველი ფაქტი საქართველოს ისტორიაში. თქვენ იცით, რომ ასევე ბევრი გაკეთდა თანამედროვე ტექნოლოგიების გამოყენებით შეიარაღების დახვეწის თვალსაზრისით სწორედ დელტას ფარგლებში და დღეს პირველად ჩვენ საზოგადოებას ასევე წარუდგინეთ დიდგორი, ოღონდ ახალი მეომარი სახელწოდებით შეიარაღება, რომელიც სადაზვერვო ფუნქციებით არის აღჭურვილი და შესაბამისად განახორციელებს სწორედ სადაზვერვო შესაძლებლობების განვითარების კვალობაზე ინფორმაციის მოპოვებას და უსაფრთხო ინფორმაციის მოპოვებას. ასე რომ ეს არის მთელი რიგი სიახლეები, რაც ჩვენ საზოგადოებას შევთავაზეთ და აქ არის აბსოლუტური საზეიმო განწყობა. თქვენ ხედავთ, ის არამხოლოდ სამხედრო კომპონენტს მოიცავს, არამედ აქ არის ჩართულობის მაღალი ხარისხი, ზეიმის მაღალი ხარისხი, რომელიც საერთო ჩვენს მონაპოვარს და საერთო სიყვარულს, ჩვენ სამშობლოს განსხვავებით პოზიციებისა, განსხვავებით შეხედულებს და ჩვენ საერთო სანოკვარ საქართველოს უკავშირდება. და ბატონო ლევან, აუცილებლად უნდა გკითხოთ, როგორია იმ ჯარისკაცების ჯანმრთელობის მდგომარეობა, რომლებიც შეუძლოდ გახდნენ ფიცის დადების ცერემონიალის დროს? კარგად, დიდი მადლობა ამ კითხვისთვის. სწორი გადაწყვეტილება იქნა მიღებული. ისინი დილის 6 საათიდან ადგილზე იმყოფებიან და აუცილებელი იყო სწორედ ამ გადაწყვეტილების მიღება, რომ მათ ქონოდათ შესაბამისად უფრო მეტი თავისუფალი გარემო. ამ დროისთვის როგორ არის? კარგად არიან, ყველა ჯანმრთელად არის, ყველა ჯანზია საქართველოსთვის. ძალიან დიდი მადლობა. ეს იყო თავდაცვის მინისტრი ლევან იზორია, რომელმაც ისაუბრა იმ ღონისძიებებზე, რომლებიც დაგეგმა მისმა უწყებამ. მარიკა გოცირიძე საუბრობდა თავდაცვის მინისტრთან ერთად პირდაპირ ეთერში რუსთაველის